ბიჭები ჭყლობენ ხოლმე? იშვიათად კინკლავენ ალბათ უფრო, ოღონდ ჩემთან ცდილობენ ნაკლებად, როგორც დედა ამბობს ხოლმე ხანდახან, კი. და მოჩიჩხინე პატარა იქნება ალბათ, ხო? როგორც ყველა ოჯახში. ჩხუბით არა, უფრო აი კინკლავობით უფრო. თქვენ და თქვენი ძმა თუ ჩხუბობდით და მამა როგორ იქცეოდა ამ დროს? მანდაც მე გამოვირჩეოდი. თქვენ უმცროსი ხართ ანუ. რა თქმა უნდა, მე თამამად ვამბობ ჩემი ძმის წინაშე, რომ ყოველთვის მე ვიყავი დამნაშავე. და მამას რეაქცია რა იყო ამაზე, როდესაც თქვენ და თქვენი ძმა თქვენი გამოისოვით ჩხუბობდით? ისევ ისე რა ქვია, მშვიდად და წყნარად მოგვცემდა შენიშვნას. რაც გავიწყდებოდათ ალბათ როგორც ყველა პატარას ძალიან ოღონდ იქ ისეთი სიტყვების თამაში იყო, რომ გულზე ხვდებოდა ხოლმე. მე მხვდებოდა გულზე. ნუ ჩემი ძმა ისედაც არ იყო დამნაშავე. იცი რა საინტერესოა, პატარები ყოველთვის რატო არიან ასეთები? შენი შვილიც ეგრეა, ჩემი შვილი, ბატონი ზვიადის შვილიც ეგრე ყოფილა. და თვითონ ბატონი ზვიადიც და სხვათა შორის ჩემთანაც მეც უმცროსი ვარ და უბრალოდ და ცოტა დიდია ჩემზე და დიდად ვერ ვუშავებდი ვერაფერს, მაგრამ მაინც ვცდილობდი რომ აი ვუკიჟინებდი, მაინც რაღაცას გამოვნახავდი ხოლმე საკვილოს და ნერვებს ვუშლიდი.